საერთოდ პოლარიზება, ანუ საზოგადოების დაყოფა ერთმანეთთან შეურიგებელ ჯგუფებად ძნელი წარმოსადგენია, რომ რომელიმე საზოგადოების განვითარებაზე დადებით ზეგავლენას ახდენს და არც ჩვენ ყოფილვართ ამხრივ გამონაკლისი, არც დღეს ვართ და არც ვთქვათ აი დამოუკიდებლობის პირველ წლებში ან პირველ ათეულ წელიწადში შეაფერხა, შეანელა განვითარების ტემპი. დრო, ენერგია, რესურსი, ბევრნაირი, მათ შორის ინტელექტუალური რესურსი მოხმარდა უფრო მეტად ამ ესე იგი პოლარიზების, ურთიერთდაპირისპირების შეურიგებლობის, ხან დასაბუთებას, ხან გადალახვის მცდელობების ძიებას, ვიდრე მოხმარდა იმას, რაც საჭირო იყო დამოუკიდებელი სახელმწიფოს მშენებლობისათვის. ძალიან ბევრს ლაპარაკობთ საბჭოთა მემკვიდრეობის ნეგატიურ როლზე, ცოტა ჩვენ საკუთარ პასუხისგებლობას უკამწევთ ხოლმე, იმიტომ რომ საბჭოთა პერიოდის შემდეგ საკმაოდ დიდ დრო გავიდა, თაობაც წამოვიდა სხვა, მათ შორის ის თაობაც, რომელიც შემდეგ არის დაბადებული და ხო მაინც და მაინც, შეიძლება მენტალურად მაინც ჯერ კიდევ, მაგრამ თლად ისე აქტიურად ვერ იქნება იმ მემკვიდრეობის მატარებელი, როგორც მის წინა თაობა იყო, ხო მართალია? მიუხედავად ამისა, მაინც ვიტყვი, რომ საბჭოთა მემკვიდრეობის როლი დიდი იყო. კიდევ ის ცნობილი ფორმულა, რომ ვინ ჩვენთან არ არის, ჩვენ იმპერია, მუშაობდა და მუშაობს დღესაც. მაშინ, როდესაც საქართველოში პირველი მრავალპარტიული არჩევნები ჩატარდა, ეს 28 ოქტომბრის ცნობილი არჩევნები და ხელისუფლებაში მოვიდა მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველო, თვითონ მის შიგნითაც მალე გაჩნდა ურთიერთდაპირისპირებული ჯგუფები, რომელთაგან თითოეული დარწმუნებული იყო თავის სიმართლეში და ამას არაუშავს. არც ერთი მათგანი მზად არ იყო სხვების მოსასმენად. შემდეგ პარლამენტში მაშინ მყოფი სხვა ძალების და პარლამენტს გარეთ მყოფი საზოგადოების იმ ნაწილების ურთიერთ დამოკიდებულებაზე, რომლებიც მერე სამოქალაქო ომის პირობებში ერთმანეთს დაუპირისპირდნენ, ეს გამოცდილება დღემდე ახდენს გავლენას და ისინი ერთმანეთთან მისასვლელ გზებს დღესაც ძალიან ძნელად პოულობენ, იმიტომ რომ მუდმივად უბრუნდებიან აი იმ წარსულ მძიმე გამოცდილებას და მისი გადალახვა ვერ შეძლეს. და თუ ვიკითხავთ, რატომ ვერ შეძლეს? იმიტომ რომ მათ ერთმანეთთან ლაპარაკი ვერ შეძლეს. საბჭოთა კავშირმა სხვა ბევრ ამასთან ერთად ისიც შეძლო, რომ თუ არ ჩამოაყალიბა ყოველ შემთხვევაში განამტკიცა საზოგადოება, რომელიც არ იყო მიჩვეული საკუთარ თავზე პასუხისგებლობის აღებას. და ამიტომ დღესაც ხშირად ვარცხობენ მაყურებლის როლში, ვირას გადაწყვეტს და მერე ამაზე რეაგირებით კმაყოფილდებით. დაყოფა, დახლეჩა, ურთიერთდაპირისპირება, ერთმანეთის მიუღებლობა, ერთმანეთის არმოსმენა, რასაკვირველია, ყველაფერმა ამან ქვეყნის დამოუკიდებელი ქვეყნის მშენებლობა შეაფერხა და თანაც ძალიან სერიოზულად. დღესაც ძალიან ხშირად ვიმეორებთ და ვწერთ, რომ ჩვენი საზოგადოება არასოდეს ყოფილა ისეთი ერთიანი, როგორიც იყო 9 აპრილს და საწავიდა მერე ეს ერთიანობა. ეს ერთიანობა რაღაცნაირად ძალიან სწრაფად გამოგვეცალა ხელიდან და დაგვრჩა ის ტკივილი, რომელიც ჯერ 9 აპრილმა მოიტანა და მერე უკვე იმ ერთიანობის დარღვევამ, რომელიც ძალიან ყიფე აღმოჩნდა. ყველა ძალა ცდილობდა რაღაცა ელემენტები იქიდან, იმ განწყობიდან, რომელიც საზოგადოებაში არსებობდა, თავის სასარგებლოდ გამოეყენებინა. თავის სასარგებლოდ რას ნიშნავს? თავისი პოლიტიკური მიზნების სასარგებლოდ გამოეყენებინა. მაგრამ ყველა გაურბოდა პასუხისმგებლობის აღებას თავის თავზე იმისთვის, რაც მერე მოხდა. ის, რომ მერე ძალიან სწრაფად ეს ერთობა, რა ვიცი, აი ძალიან სწრაფად კი არა, პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ეს ერთობა იმ გამზირზე დამთავრდა. თბილისის ომი და მერე მთელი ქვეყნის მასშტაბით ეს სამოქალაქო დაპირისპირება. ერთ-ერთი არამაც გამწვავა ეს დაპირისპირება და ჩამოაყალიბა რაღაცნაირად სურვილად აქცია მტრის მოძებნა, ანუ მტრის ხატის შექმნა, იყო კიდევ ის, რომ ყველაფერი მას, რაზეც ვისაუბრეთ, დაემატა კონფლიქტების, შეერაღებული კონფლიქტების გამოცდილება აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში. ამ მტერში ხან ვეძებთ სხვას, ეს სხვა სულ ერთია, ვინ არის სხვა ეთნიკური ჯგუფი, სხვა პოლიტიკური ჯგუფი, შიგა სხვა თუ გარე სხვა ძალები, რომლებიც მოქმედებენ და რომელთა მთელი ძალა და ენერგია მიმართულია იქით, რომ როგორმე საქართველოს ყველაფერი ცუდად იყოს, მაგრამ არ ვეძებთ საკუთარ თავში, არასოდეს არ საკუთარ დამშვებულ შეცდომებში, ამ შეცდომების აღიარება არ გვინდა. ქვეყნის განვითარება, როგორც ეკონომიკური განვითარება, ასევე პოლიტიკური განვითარება, სოციალური პროცესები ხშირ შემთხვევაში ამოაგდო კალაპოტიდან, ბევრი პროცესი შეაფერხა. დღესაც არ ვიცით, 2023 წელს ისევ კითხვის ნიშნის ქვეშ არის, გამოვა თუ არ გამოვა რამე ჩვენი ევროპული მისწრაფებიდან. ნუ იმედი ვიქონიოთ, რომ გამოვა, მაგრამ ალბათ ბევრად რთულად, ვიდრე გამოვიდოდა
რომ არა ეს პოლარიზება და დაპირისპირება. Რადგან მე მაინც საგანმანათლებლო სფეროს წარმომადგენელი ვარ, შეიძლება ამიტომ მე მაინც ვიტყოდი, რომ პირველ რიგში ალბათ საჭიროა მუშაობა ამ სფეროშიც. რაღაცნაირად არა კონფრონტაციული პათოსის აღზრდა, არა დაპირისპირების, არა ურთიერთმიუღებლობის, შეურიგებლობის. Ბევრი საშუალება არსებობს ამის, ბევრი მეთოდი არსებობს ამის, რაც ჩემი აზრით ნაკლებად არის გამოყენებული. Ჩვენ შეიძლება ბევრს ვაპარაკობთ ტოლერანტობაზე, საკუთარ ტოლერანტობაზე, რაც საკურველია. Მაგრამ ის შინაარსს ნაკლებად ვუკვირდები. ტოლერანტობა არ ნიშნავს შენს კეთილ სურვილს მისცეს სხვას შენს გვერდით ყოფნის საშუალება. ტოლერანტობა ნიშნავს ერთმანეთის აღიარებას ისეთებად, როგორებიც ვართ, და ერთმანეთსაგან სავალი გზების ძებნას. Რაზე უნდა ვისაუბროთ? Გამოცდილებაზე, რომელიც დაგროვდა. Გამოცდილებაზე, რომელიც უფრო ადრეც იყო და ვერ გავითვალისწინეთ, და მერე ამ არ გათვალისწინებამ რაც მოიტანა, იმ გამოცდილებაზეც ვისაუბროთ. Ვიცოდეთ კონკრეტული მაგალითები, როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი, და არ იყოს რაღაცა ესე ტრაგიკული განწყობის გამომწვევი ის, რომ შეცდომები დაგუშვია. შეცდომები დაგუშვია ჩვენს, დაუშვია სხვასაც, მაგრამ სურვილის, მონდომების და რაცთავარია თანმიმდევრული მუშაობის შემთხვევაში შესაძლებელია, ჩემი აზრით, წინსვლა ბევრად უფრო სწრაფად, ვიდრე ამას ჩვენ ახლა ვახერხებთ.